აი როდესაც ერთ-ერთი ორჯერ ჩვენ აღნიშნოთ გიორგოს, ყოველთვის სასულიერო პირი ადამიან გამოდიორთ, ვამბობთ რომ აი რამხელა ღვაწლია წმინდა გიორგის, როგორ ეწამა დიოკლეტიანეს დროს, როგორი დიდი დევნა გადაიტანა, როგორი სიმამაცე გამოიჩინა. ამ ყველაფერს ხვებით, მაგრამ თითქოს ეს ყველაფერი რჩება ძალიან ისტორიად ადამიანთა გულებში და არ ფიქრობთ, რომ ვერ მსგავსოთ წმინდა გიორგის. კი, ეს ისტორიები ყველამ იცის, მაგრამ ჩვენ არ უნდა გადავაქციოთ ეს რაღაც ისტორიის წიგნად, რომელსაც წავიკითხავთ და უბრალოდ დავიმახსოვრეთ და გვეცოდინება. არამედ უნდა დავფიქრდეთ, თუ რა ამძრავებდა წმინდა გიორგის. რამ გადაადგმევინა ეს ნაბიჯი, რომ დატოვა ყველაფერი, დატოვა პატივი, დატოვა დიდება, დატოვა ძალიან კარგი ცხოვრება და შეუდგა ქრისტეს და მოწამეობრივად აღესრულა ქრისტესთვის. ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ ვერ მსგავსოთ წმინდა გიორგის. ახლა შეიძლება თქვას ადამიანმა, რომ აი დღეს როგორ უნდა ვერ მსგავსოთ, ხომ არავინ არ მოდის და თავს არ ვაჭრის და არ გთხოვს, რომ ქრისტიანება დავუტოვო. როგორ უნდა ვერ მსგავსოთ და ჩვენ უნდა ვეწამოთ ჩვენს ცოდვებთან ბრძოლაში. ასე არის დღევანდელი მოწამეობა. დღეს შეიძლება არავინ არ მოვიდეს და ეს თვალნაკლი არ გითხრას, რომ დავუტოვო ქრისტიანობა. მაგრამ ჩვენ როდესაც ცოდავთ და ამ ცოდვის შეგრძნება არ აქვს, მაშინ უკვე უტევებ ქრისტიანობას. მაშინ ჩვენ უკვე დიოკლეტიანეს მხარეს გადავდივართ. აქინა გამომდინარე ჩვენი მოწამეობა, ჩვენი მოწამეობრივი ცხოვრება, ჩვენი მსგავსება წმინდა გიორგისადმი უნდა გამოიხატოს ჩვენი ბრძოლები ცოდვებისადმი. უნდა ვებრძოლოთ ჩვენ ცოდვებს, თუ გვინდა ვებრძოლოთ წმინდა გიორგის. თორემ მხოლოდ იმის გახსენება, თუ რაოდენ მამაზე იყო წმინდა გიორგი, ჩვენ ვერ გვაცხონებს. ჩვენ გვაცხონებს მიმსგავსებულობა წმინდა გიორგის, როგორც თავად წმინდა გიორგი მიემსგავსა მაცხოვარს. ძირითადად დღევანდელ დღეს საქართველოში აღიქმება, როგორც აი მაგალითად ცხვარს წირავენ და განსაკუთრებულად აღნიშნავენ. კი, აღნიშნოს, საჭიროა, მაგრამ როგორ არ თქვა, ხო როგორ დაუმალო და როგორ გითხრათ, რომ კარგია, კი, ცხვარი უნდა შეცვიოთ, მაგრამ სხვა არაფერია საჭირო და ცხონდებით. მაშინ მე მოგატყვეთ და არ მინდა გატყვეთ. უპირველეს ყოვლისა, საჭიროა ჩვენი გული შევწიროთ უფალს და ჩვენი სული შევწიროთ უფალს. ძალიან კარგია შესაწირავე პავლე მოციქული ამბობს, ვინა უკრას პირი ხარსამ ლეცოს, ან ვინ დაასხას ვენახი და ნაყოფის ამისგან არ ჭამოს. კი ბატონ, ეს ესეა, მაგრამ ეს სული შეწირვა იქნება თუ ნებისმიერი სხვა რამს, ვარაკის ან ნებისმიერ რამს. ეს იმდენად მეორე ხარისხოვანია იმასთან, თუ როგორ ცხოვრობ ჩვენ, რომ როგორც სადა დედამიწა ერთმანეთისგან, რადგან ჩვენი უპირველესი მიზანი ის კი არ უნდა იყოს, რომ რა შევწიროთ, ცხვარი შევწიროთ, ტიკანი შევწიროთ, თუ ვისაკვირზე შევწიროთ, არამედ ჩვენი გული უნდა შევწიროთ უფალს. თორე დამარცხნეთ ვერც ცხვარი და ვერც ტიკანი და ვერც მოზვერი ადამიანს ვერაცხოვრ. ეს შესაძირავია, ეს იმის შემდგომ უნდა გააკეთოს ადამიანმა, როგორც ოდესაც თავის სულს და გულს შესწირავს უფალს. არ უნდა გადავაქციოთ ეს დღე გიორგობის დღესასწაული რაღაც გაუთავებელ მხოლოდ და მხოლოდ, მე ამას ვამბობ, მხოლოდ და მხოლოდ გაუთავებელ შესაწირების დღე. არამედ ამ დღეს ყველა უნდა მოდიოდეს ტაძარში და თავის სულს და გულს უნდა წირავდეს ღმერთს. თავის სულს და გულს უნდა წირავდეს იმ შემოქმედს, რომლის გამოც თავად წმინდა გიორგი ეცამა. თორემ კი ბატონო, შესაწირე გაი წარმოიდგინეთ, ეხლა ვაშლი რო გათვალოთ და ვაშლის გული გადააღოთ და მის ნაცვლებს დაუწყოთ ჭამა. გავსი რამა, როდესაც ადამიანი ეკლესიაში არ მოდის, როდესაც ადამიანს სინანული არ გააჩნია თავისი ცოდვების, მაგრამ მიდის და წელწადში ერთხელ სიტყვაზე გიორგობას იცის და ცხვარს წირავს, მაგრამ ის გული ის ჭეშმარიტება ჩვენ იმას არ აქვს მიღებული. რა აზრია, თუ ცხოვრებაში ეკლესიაში არ მოსულხარ, თუ ერთხელ არ გითქვამს აღსარება, ერთხელ არ შეგინანია, ერთხელ არ გამოგიჩენია სიყვარული ქრისტესთვის, ერთხელ არ ზიარებულხარ, რა აზრია, ცხვარს შეწირავ, ხბოს შეწირავ თუ რა შეწირავ? აზრი არ აქვს შენი ცხოვრებისათვის. ამიტომ ჩვენ უნდა დავფიქრდეთ, უნდა დავფიქრდეთ, რომ თუ წმინდა გიორგი შეეწირა ქრისტეს, ჩვენ შევწიროთ ჩვენი გული, ჩვენი ცხოვრება, ჩვენი სიცოცხლე შევწიროთ ქრისტეს. როგორ შევწიროთ? ვებრძოლოთ ჩვენ ცოდვებს და შემდგომად ამისაცა ჩვენ ამ გზაზე ვიდგებით, რომ ჩვენი სურვილი იქნება ჩვენი სულისა და გულის შეწირვა. შემდგომად ამისა, რა თქმა უნდა, კარგია ნებისმიერ შესაძირავ, რა თქმა უნდა, ღმერთი ყოველივე შეიწირავს, მაგრამ ჩვენ თავარი და ძირითადი, თავარი და ძირითადი არ უნდა დავკარგოთ და ყურადღება რაღაცა ძალიან ცირეთზე არ უნდა გადავიდეთ. ეშმაკსაც ეს უნდა, ეშმაკი მთლიანად ვერ მოწმიდავს ადამიანს, ადამიანს ღმერთს მთლიანად არ მოწმიდავს, იმიტომ რომ ადამიანს შინაგანი პროტესტი გაუჩნდება. ეშმაკს უნდა, რომ ადამიანმა თავარიდან ყველაზე მინიმალურზე გადაიტანოს ყურადღება და ამას ძალიან კარგად აღერთებს. რამე თუ ჩვენ თავარი დაკარგულიყო, დაკარგულიყო ის, რომ ჩვენი გული და სული შევწიროთ ღმერთს და ყველაზე მინიმალურზე გვაქვს ყურადღება გადატანილი. აი მაგალითად, ხშირად ადამიანი მოდის ეკლესიაში იმ განზრახვით, რომ აი რაღაცა პრობლემა აქვს, მოვა და მოუგვარდება. კი ბატონო, მოსულა და მოგვარებულა ეს პრობლემაც, მაგრამ შემდგომ წასულა. შემდგომ ისევ დადგომილა პრობლემა მის ცხოვრებაში, ისევ მოსულა, ისევ მოგვარებულა, წასულა. თითქოს ეკლესია იყოს რაღაცა დაწესებულება, პროფილაქტიკა, სადაც ადამიანი შეკეთდება და წავა, შეკეთდება, წავა. ეკლესია არის ღმერთთან ცოცხალი ურთიერთობა. თუ ეს ადამიანს არა, ღმერთი ერთხელ მოგეშველება, მეორეჯერ მოგეშველება, დაგეხმარება და მერე
უკვე ღმერთი აღარ ისმენს შენს ლოცვას, იმიტომ რომ შენ ღმერთთან ცოცხალ ურთიერთობა არ გეკნევა. ამიტომ თითოეულ ჩვენთაგანს არ უნდა გქონდეს ეს რაღაც მაგიური, შამანური დამოკიდებული ეკლესიისადმი, რომ მოვალ უცებ რაღაცა ჯადოსნური კვერთხი პრობლემები მოგხსნება და დამთავრდება. მოვალ მოგხსნება დამთავრდება. ასე არა, ჩვენ უნდა გქონდეს ქრისტესთან ცოცხალი ურთიერთობა, როგორც ჰქონდა წმინდა გიორგის. რა იყო წმინდა გიორგის მიზანი? რატო ეცამა? რატო დატო ამხელა დიდება, ამხელა პატივი, სახელი, ფული, ყველაფერი ჰქონდა წმინდა გიორგის? რის გამო? იმისთვის, რომ შეიყვარა ღმერთი. ამისთვის ვადიდეთ ჩვენ წმინდა გიორგის და ამიტომ ჩვენც უნდა დავუტევოთ ყოველივე ამ ქვეყნეული და ღმერთი უნდა შევიყვაროთ. უნდა მივემსგავსოთ წმინდა გიორგის. იმიტომ ადიდებს ეკლესია წმინდა გიორგის. ჩვენ ვუმზერთ წმინდა გიორგის. ჩვენ ვიხსენებთ წმინდა გიორგის და ამით ვემსგავსებთ მას, როგორც ის მიემსგავსა ქრისტეს. მერტმა დაგროძით, მერტმა გადახარეთ.